პირველ რიგში დავიწყოთ იმითი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია დღეს ჩვენს ქვეყანაში. რეალურად სულ რამდენიმე დღის წინ გაერთიანებული დემოკრატების განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ პრაქტიკულად ჩვენ უკვე ვართ საპარლამენტო უმრავლესობის დაშლის წინაშე, დღეს უკვე გაფორმდა და დღეს უკვე ეს რეალობად იქცა. Რო ვთქვათ, რეალურად საპარლამენტო უმრავლესობა დაიშალა, მაგრამ ეს არ არის, ვთქვათ, სრული დაშლა მისი. უახლოეს დღეებში დარწმუნებით შემიძლია გითხრათ და ამ ყველაფრის საფუძველს გუშინდელი განცხადებებიც მაძლევს, რომ ალასანიას რესპუბლიკური პარტიაც მიყვება და პრაქტიკულად ჩვენ უკვე ვდგევართ და დავდგებით ძალიან მალე პარლამენტში ახალი საპარლამენტო კოალიციის შექმნის წინაპირობის წინაშე. და პრობლემის წინაშე. პრობლემის იმიტომ, რომ ამ ახალი საპარლამენტო უმრავლესობის მთავარი მდგენელი და შემადგენელი ნაწილი იქნებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. პრაქტიკულად გუშინდელი განცხადებიდან გამოიკვეთა, რომ ბატონი ყოფილი მინისტრი თავდაცვისა ერთმნიშვნელოვნად განიხილავს ნაციონალურ მოძრაობას თავის პარტნიორებად. ის საუბრობს, რომ ერთადერთი მისი, ვთქვათ, პარტნიორების შერჩევის პრინციპი ეს არის არიან თუ არა პროდასავლურები და ნატოელები ამ შემთხვევაში რომელიმე ესათვის პოლიტიკური პარტია და არ გამორიცხავს, არათუ გამორიცხავს პირდაპირ გვეუბნება, რომ მისი სამომავლო პარტნიორები ეს ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან, რაც ძალიან სამწუხარო არის და ძალიან სერიოზულ პრობლემას თავად ალასანია თავის პოლიტიკურ გუნდს უქმნის ამითი. იგივე დამოკიდებულება არაერთხელ დაუფიქსირებიათ და გაუჟღერებიათ რესპუბლიკელებს ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში, ამიტომ ჩვენ ვართ სერიოზული პრობლემის წინაშე. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ პროცესები, რომელიც ეხლა ხდება, არ არის უბრალოდ რაღაც პოლიტიკური გადაადგილებების პროცესი. ეს არის წინაპირობა ძალიან სერიოზული პროცესებისა, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს არა მხოლოდ რაღაცა პოლიტიკური მანევრებით და გადაადგილებებით და პოლიტიკური განცხადებებით, არამედ ამან საბოლოო ჯამში შეიძლება მიიღოს ძალიან სერიოზული ფართომასშტაბიანი საპროტესტო რადიკალური ფორმები და აქციები. იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნების არავით არის შანსი, არ უნდა დატოვოს საზოგადოებამ და ჩვენ გაერთიანებული დემოკრატები მერწმუნედ პირდაპირ გეუბნებით ამის ფლაგმანები ვიქნებით, რომ ნაციონალური მოძრაობა არ დაუბრუნდეს ხელისუფლებას და ამის შანსი არ გაჩნდეს ქართულ პოლიტიკაში. არადა ყველაფერი მაგისკენ მიდის. საპარლამენტო უმრავლესობის დაშლა ხდება წინაპირობა ნაციონალებთან ერთად ახალი საპარლამენტო უმრავლესობის შექმნისა. მაგიტომ არიან გაბადრულები, გახარებულები, ძალიან ემოციურად აღტყინებულები ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ისინი ღიად საუბრობენ უკვე საპარლამენტო უმრავლესობიდან გამოყოფილი პოლიტიკური ძალების მათთან კავშირზე. არ გამოვრიცხავ, რომ 15 ნოემბერი ამის ძალიან კარგი დემონსტრირება იყოს, როდესაც ყველა ის პოლიტიკური ძალა პრაქტიკულად საბოლოოდ მოახდენს საკუთარ ლუსტრირებას და დადგება ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ 15 ნოემბერს არაფერი კავშირი არ ექნება აფხაზეთის პრობლემატიკასთან. ეს იქნება დემონსტრირება, ასე ვთქვათ, ახალი ნაციონალების გაერთიანებისა სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ერთად, რომლებთაც ექნებათ მიზანი ხელისუფლებაში მოსვლა მხოლოდ და მხოლოდ. ამას საქართველოში ნამდვილად არ დაუშვებს გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობა. ეს იქნება ძალიან სერიოზული ბრძოლის წინაპირობა. ძალიან სერიოზული ბრძოლის დასაწყისი მერწმუნედ, იმიტომ რომ პოლიტიკური ბრძოლა ერთია, მაგრამ პოლიტიკური ბრძოლის ყველა ფორმა იქნება გამოყენებული, მათ შორის ძალიან მწვავე საპროტესტო აქციების, თუ ჩვენ საზოგადოებაში დავინახეთ, თუმცა საზოგადოებამ დაინახა, რომ რეალურად ნაციონალების დაბრუნების შანსი ჩნდება. ამ შანსის გაჩენაზე მე უკვე გაგითხარით. აქედან გამომდინარე, ყველამ უნდა გაიგოს თითოეულმა საქართველოს მოქალაქემ, რომ საკითხი გვაქვს ძალიან მწვავედ და რადიკალურად დაყენებული. ეს არ არის მხოლოდ პოლიტიკური გადაადგილებები, ეს არის ძალიან სერიოზული ბრძოლა იმისთვის, დაბრუნდებიან თუ არა ნაციონალები ხელისუფლებაში, თუ ისინი ერთხელ და სამუდამოდ გაემგზავრებიან პოლიტიკურ სასაფლაოზე. მე ვფიქრობ, პირდაპირ პროპორციულად აისახება 15 ნოემბერს ეს პროცესი 15 ნოემბერზე, რადგან კიდევ ამბობ, გუშინდელი განცხადებების კვალობაზე ჩვენ უკვე დავინახეთ, რომ ნაციონალებს ვინ შეუერთდება ერთმნიშვნელოვნად, ეს უკვე ვიცით. ეს არის თავისუფალი დემოკრატები. ესენი არიან თავისუფალი დემოკრატები. ძალიან დიდი ალბათობით.
ძალიან დიდი ალბათობით ირაკლი ალასანი და მისი გუნდი ნაციონალებთან ერთად დადგებიან. და ეს იქნება პრაქტიკულად ირაკლი ალასანიამ გამოაცხადა, რომ მისი პოლიტიკური პარტნიორების შერჩევის ხაზი არ გადის მაგალითად დემოკრატიული პრინციპების ერთგულებაზე, მაგალითად სამართლიანი ღირებულებების პოლიტიკური სტანდარტების თემატიკაზე, არ გადის იმაზე, რომ მას არ უთქვამს, რომ ნაციონალური მოძრაობა და არასოდეს არ მოგვისმენია მისგან ეს განცხადება, რომ ეს არის დანაშაულებრივი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელსაც პასუხი უნდა ააგოს ელემენტარულად იმ ყველაფერზე, რაც 9 წლის განმავლობაში მან აკეთა. ანუ მას ხაზი აქვს გავლებული და ასე ვთქვათ, პარტნიორების ძიება მიმდინარეობს მხოლოდ იმ კუთხით, არის თუ არა ესა თუ ის პოლიტიკური პარტია ნატოში გაწევრიანების მსურველი, არის თუ არა ეს ვთქვათ პროდასავლური და პროევროპელი პოლიტიკური ორგანიზაცია. შესაბამისად, ყველამ კარგად ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ თვალსაზრისით საკუთარ თავს ასეც უწოდებს. მიუხედავად იმისა, რომ მან ყველაზე დიდი ზარალი მიაყენა ჩვენს ქვეყანას, ყველაზე დიდი პრობლემები შეუქმნა და ყველაზე მეტად ახეირა ამ შემთხვევაში ჩვენი ჩრდილოელი მეზობელი რუსეთი, რომელთანაც მტრობასაც ასე ვთქვათ, თავის პოლიტიკურ დროშად აფრიალებს ნაციონალური მოძრაობა. მიუხედავად ამისა, ის დეკლარირებას ახდენს, რომ ის არის პროდასავლური ორიენტაციის პარტია. ეს იმას ნიშნავს, რომ ირაკლი ალასანიამ გამოკვეთა და ხაზი გაუსვა გუშინ, რომ იგი იურთიერთებს ძალიან მჭიდროდ და ძალიან სერიოზულ პარტნიორად აღიქვამს ნაციონალურ მოძრაობას. ეხლა 15 ნოემბერს ალბათ მივა. საბოლოო ჯამში ალბათ მივა და ჩვენ ძალიან მალე დავდგებით იმ რეალობის წინაშე, რასაც ქვია დასაწყისი ახალი პოლიტიკური კოალიციის ჩამოყალიბებისა. ამიტომაც ვსაუბრობთ გაერთიანებული დემოკრატები, რომ დროზე დაიწყოს ხელისუფლებამ ფიქრი იმაზე, რომ სასწრაფოდ შეიცვალოს საარჩევნო გარემო, გაუმჯობესდეს, ეს მანკიერი პრაქტიკა აღმოიფრას, რაც ახლა გვაქვს და დაინიშნოს ამის შემდეგ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ვამბობდით, რომ თუ ეს პროცესი სპონტანურად მოხდა, თუ ეს პროცესი კოალიციის დაშლის შემდეგ გახდა აქტუალური, მაშინ ახალი საპარლამენტო უმრავლესობის ჩამოყალიბების უფრო მაღალი პერსპექტივა არსებობს, ვიდრე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის. იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, რესპუბლიკელებისთვისაც და ამ შემთხვევაში თავისუფალი დემოკრატებისთვისაც ქუჩაში გამოსვლა, ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების პროცესში ჩართვა და მერე პარლამენტს გარეთ ქუჩაში დარჩენა, ძალიან არასახარბიელო პროცედურა არის, მით უმეტეს რომ გარანტირებულად მათ უნდა იცოდნენ, რომ ეს ასეც მოხდება. ამიტომაც დღეს მათ გაცილებით მეტად დაინტერესებს, ისევ პარლამენტში იყვნენ, არავითარი ვადამდელი არჩევნები არ ჩატარდეს, ისევ საპარლამენტო რეალობაში ახალი კოალიცია ჩამოაყალიბონ ნაციონალებთან ერთად და ისევ შეინარჩუნონ თანამდებობები, ისევ შეინარჩუნონ ვთქვათ პარლამენტის თავმჯდომარის პოსტი, აღმასრულებელ ხელისუფლებაში მიიღონ ადგილები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს არის რეალობა. ეს აღარ არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური ანალიზის შედეგი, რაც იყო თუნდაც გუშინ. დღეს უკვე ეს არის რეალობა და ამ რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ. რაც მოხდა გუშინ, მან შეგვიძლია ვთქვათ ერთმნიშვნელოვნად ირაკლი ალასანიას რომ იგივე 6 საათზე გაკეთებულ ბრიფინგზე ქონოდა უნარი და შნო იმისა, რომ განეცხადებინა, რომ ის ტოვებს უმრავლესობას და ის გადადის ოპოზიციაში, მას გაცილებით უფრო მეტი პოზიტიური რეიტინგი გაყვებოდა ოპოზიციაში. სამწუხაროდ მას ამის უნარი არ აღმოაჩნდა და მაგრამ უნარი აღმოაჩნდა ამ შემთხვევაში ღარიბაშვილს, რომელმაც მარტივად რომ ვთქვათ, არ აიტანა შანტაჟი. ისიც ძალიან ძნელი სალაპარაკოა ახლა იმასთან დაკავშირებით, რამდენად პოლიტიკური დევნის საკითხი იყო თუ არა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ამის ეჭვები ყველას ჰქონდეს. იმიტომ რომ ეს კიდევ ვამბობ, ეს არის ირაკლი ალასანიასა და მისი პოლიტიკური მეგობრების აქამდე გადასაწყვეტი საკითხი. რადგან ისინი კამათობდნენ, ჩხუბობდნენ პოლიტიკურად ერთმანეთს ეჭიდავებოდნენ და პირველობისათვის იბრძოდნენ, ეს მეორე საკითხია და ეს შეიძლება ნამდვილადაც ასეც იყო და ასეც იქნებოდა. მაგრამ ირაკლი ალასანიას განცხადება, რომ თურმე იმის გამო დევნიან მას, რომ ქვეყანამ და მასზე მისი დევნა ნიშნავს ქვეყნის პროდასავლური კურსის დევნას, ამას უბრალოდ პოლიტიკურ ენაზე შანტაჟი ქვია. საკუთარი პოლიტიკური გუნდის შანტაჟი. მას შეიძლება ეთქვა, რომ ეს ადამიანები არ არიან დამნაშავეები, ისინი იდევნებიან პოლიტიკური ნიშნით, ეს არის მიუღებელი და მილიონი მიზეზი შეიძლება დაესახელებინა თავის გასამართლებლად, ისი ეჭვებიც არის კიდევაც საზოგადოებაში, მაგრამ ის შანტაჟის ფორმა, რომელიც მან აირჩია, ჩემი აზრით იყო ძალიან არასწორი პოლიტიკური ნაბიჯი. მისი შანტაჟი უბრალოდ ამ შემთხვევაში პრემიერმა არ მოითმინა და ის ცოტა უფრო მეტად ვაჟკაცი აღმოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ გაათავისუფლა თანამდებობიდან მიუხედავად იმისა, რომ ეს არც თუ ისე მომგებიანი და სასარგებლო პროცედურა არის კოალიცია ქართული ოცნებისათვის, იმიტომ რომ 93 კაციდან მათ უკვე 73 ყავთ და უმრავლესობა აღარ ყავთ საპარლამენტო.
იცით ღარიბაშვილის განცხადებებიც ამ შემთხვევაში გადაჭარბება იყო იგივე თქვათ პრეზუმპციის დარღვევის კუთხით, იმიტომ რომ პირდაპირ შეფასების გაკეთება რომ იყო კორუფცია, იყო გაფლანგული მილიონები, არ შეიძლება ასეთი რამის განცხადება თავის პატივისმცემელმა პოლიტიკოსმა და პოლიტიკურმა ორგანიზაციამ არ უნდა დაასწროს ესეთი განცხადებების გაკეთება სასამართლოს და თუ დაასწრებს, მაშინ ის არღვევს უდანაშაულობის პრეზუმპციას. ამდაგვარი ბევრი რამ დაირღვა გუშინ ორივე მხრიდან, ასე რომ ეს პოლიტიკური ასე ვთქვათ ლიდერები ერთმანეთს ასე ვთქვათ მხოლოდ ეჯიბრებოდნენ გარკვეული არასწორი პოლიტიკური ქმედებების განხორციელებაში. Რა თქმა უნდა, ეს ამ შემთხვევაში ვერ გახდება ერთმნიშვნელოვანი რეალობა, სანამ ამას არ იტყვის სასამართლო და არ იტყვის ძალიან არგუმენტირებული ფაქტებზე დაყრდნობით, ხო? და შესაბამისად, ახლა ამ განცხადებების გაკეთებისგან ოპოზიციონერები, ექსპერტები ვიკავებთ თავს ელემენტარულად და არ ვამბობთ, რომ თქვათ რაღაცა შეიძლება ეჭვი გქონდეს, მაგრამ ამას არ წარმოვაჩენთ როგორც ერთმნიშვნელოვან რეალობას და მით უმეტეს ასეთი რამე არ უნდა გააკეთოს არც პრემიერ-მინისტრმა და ხელისუფლების წარმომადგენელმა. ამიტომ აქცენტი ძირითადად გასაკეთებელი იყო იმაზე, რომ ბუნებრივია შანტაჟი არის მიუღებელი, რაც ალასანიამ გააკეთა და ამის გამო ალასანიას საკადრისი პასუხიც გაეცა. მაგრამ პრობლემა ეს არ არის. ის რომ ისინი ერთმანეთს დიდი ხანია ჭამენ და ვრღნიან, ის რომ ქართულ ოცნებაში დიდი ხანია დაპირისპირება არის და სწორედ მაგას უწოდებდით ჩვენ პოლიტიკურ კრიზისს, ეს ყველამ კარგად ვიცით უკვე დიდი ხანია, მაგრამ ის რაც იწყება დღეიდან ეს არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და გაცილებით დიდი საფრთხის მატარებელი, რაზეც ვისაუბრე, რომ იწყება ახალი რეალობა. ნაციონალების ხელისუფლებაში დაბრუნების რეალობა იწყება, რასაც არ უნდა დაუშვათ არავითარ შემთხვევაში.